24 ჯუჯები სტუდია რუსთავ ფაქ ზე სისტემ ჰაუ შენ მითხავ მე ვდავარვი შენ გულდავ მე ვდავარვი შენ მესვი მე ვდავარვი გავა ვიფს გავა დავანგრიო სისტემები თავისუფლებს გინარა საღებავი კედლები და გამოფენა ქუჩაში სტუდენტების ხამეს მისდან უძირებ ფინანს მათ გამოყრიდა ერთად ხატავ დაგერხევა თუ წაშლებ თქვენ მიხვდებით ქუჩა ყირის ხატრებს ფინა ბალონი თავის მხოლოდ ჩვენი მიუნხაუზენი ბარონი სისხლის ფასად საღებავი კვებაზე კი ტალონი იდეისთვის მებრძოლარტებს ყველას ჩემი შალომი ამობერო ცხოვრება არის სრული ჰარდკორი მე კი ვხატავ ფლეიმისა და ლუპის ბალონით დღეს რა ვქნათ ვინც ვერ გამდიდით და ვერც გავლოცდით ვიდგეთ ისტორიის სწორ მხარეს გამარჯვებამდე ქვეყნად სამართალი თავისუფლება განვითარება მუდამ წინსვლა მარად შემეცნებით ხელოვნება თავისუფლება პოლიტპატიმრებს თავისუფლება მარად იმას წერდა ვხატავ რასაც ვხედავ პროტესტი ჩემში ყველა კონფლიქტი ყოველთვის იხურებ დღე მე ვიცნობ ქალაქში კედლებს და ქალაქის კედლებს მე ვიცნობენ მე დაბუნა იმ სიტუაციებს არასენ დახატავს ბანერებზე რუსული კანონი კი არა მონებო ხელებში ხდება მალე მოვა ჩვენი დრო და ჩვენ წავიმაღლებ ხმას
იმარა საწამლავია. ამეთერა. ანუ გვაქვს ხოლმე ცოტა მისაფრას. მოიწამლები. Ну уже 1:34.
садил, да, эти кинзы. Başka bir talent olsa da seçiyorum. Thank you.
Esto está de qué. Самарталი თავისუფლება განვითარება, მუდამ წინსვლა მარად შემეცნებით ხელოვნება, თავისუფლება პოლიტპატიმრებს თავისუფლება, მარად იმას წერდა ხარავ, რასაც ხედავ, პროტესტ ჩემში ოყვერე კორპუსებს ღობებს ძიხურებს დღე, მე ვიცნობ ქალაქში კედლებს და ქალაქის კედლებს მიმისნობენ მე, დაბუნა ინჩ თუ ასიებს არაცენს დახატავს ბანერებს ჯერ, რუსული კანონი კი არა მონებო ხელებს შეგრჩებათ, მალე მოვა ჩვენი დრო და ჩვენ წავიმაღლებთ ხმას, დღეს ხუთიანს თუ დამიწერთ ხოლმე არინანებთ მას. Მე ხედავდი ბავში ან ხავს კლავს სიმართლე ვდგავარ 31 წლის მარად ჩენზი ვარ და თამა ვდგავარ ვიფცვი შენ მირთხავ მე ვდგავარ ვიფცვი შენ ბუდავ მე ვდგავარ ვიფცვი შენ მესვი მე ვდგავარ ვიფცვი ვდგავარ ვიფცვი ვდგავარ პატივისცემა ყველა იმ მუსიკოს მსახიობს მხატვარს სტრიტ არტისტებსა და ლოკალურ გრაფერებს ყველა იმ ხელოვან ხალხს ვინც წინსვლის სამართლიანობის განვითარებისა და თავისუფლებისთვის იბრძვის.